ვარიაციები მუსიკალურ თემაზე. მოგესალმებით, პროგრამის ავტორი მარიკა ჩიჯავაძე, ხმის რეჟისორი გახლავთ თია ბიჭაშვილი, ინტერნეტით ჩვენს ეთერს უზრუნველყოფს ხათუნა გაგიაშვილი და წარმოგიდგენთ დღევანდელი გადაცემის სტუმარს, ეს გახლავთ კომპოზიტორი პიანისტი გიორგი შავერზაშვილი. საქმე ის გახლავთ, რომ დაახლოებით ერთი კვირის წინ, ცოტა 10 დღის წინ ჩატარდა კომპოზიტორთა კავშირის მორიგი ყრილობა, რომელმაც აირჩია ახალი გამგეობა და ახალი თავმჯდომარე, რაც თავარია, და აი გიორგი შავერზაშვილი გახლავთ კომპოზიტორთა კავშირის ახალი თავმჯდომარე და სწორედ ამაზე სასაუბროთ, ძირითადად ამაზე სასაუბროთ მოვიწვიეთ ის. თუმცა გადაცემის მანძილზე აღშერდება მისი ნაწარმოებებიც, ვინაიდან რომ კარგად გადაავლოთ თვალი მის შემოქმედებას სხვადასხვა ჟანრის ნაწარმოებებში შემოგთავაზებ და იცოდეთ, ვინ არის ჩვენი კომპოზიტორთა კავშირის თავმჯდომარე. თუმცა გოგა ძალიან აქტიურად მოღვაწეობს, ის კონცერტებს მართავს, მისი ნაწარმოებები არაერთ კონცერტზე შესრულებულა, ისე რომ საზოგადოება მის შესახებ კარგად იცის. დიდი მადლობა გოგა, რომ მობრძანდით ჩვენთან გადაცემაში და იმის იმედიც მაქვს, რომ თქვენ დარეკავთ, იაქტიურებთ და შეკითხვებს დაუსვამთ კავშირთან დაკავშირებით და ბევრ საინტერესო რამეს გავიგებთ იმაზე, თუ რას აპირებს ახალი თავმჯდომარე. ახლა კი მოდით პირველი მუსიკალური ნომერი მოვისმინოთ. ეს არის კონცერტი ვიოლინოსა და ორკესტრისათვის, სადაც სოლისტია ლელა მჭედლიძე და უკრავს თბილისის კონცერტინო გიორგი შილაკაძის დირიჟორობით.
აკომპანიმენტ გიორგი შავერზაშვილის კონცერტს ვიოლინსა და ორკესტრისათვის სოლისტი გახლავთ ლელა მჭედლიძე და თბილისის კონცერტინოს ორკესტრის დირიჟორობს გიორგი შილაკაძე. შეგახსენებთ, რომ გიორგი შავერზაშვილი დღეს ჩვენი გადაცემის სტუმარია და ჩვენი საუბრის თემაა კომპოზიტორთა კავშირი, ვინაიდან ამასაც შეგახსენებთ, გიორგი გახდა კომპოზიტორთა კავშირის ახალი თავმჯდომარე. ჩვენ პირდაპირ ეთერში ვართ 240-91-92 ამ ნომერზე შეგიძლიათ დაგვირეკოთ და გაესაუბროთ გიორგის დაუსვათ შეკითხვები პირველ რიგში კომპოზიტორთა კავშირთან დაკავშირებით. გოგა, ამდენი ხანია ხარ კომპოზიტორთა კავშირის წევრი. Ну, მის მოღვაწეობაზე 30-31 წელია. მანამდეც თანამშრომლობდი და მის შესახებ ძალიან ბევრი რამ იცი, ყველა საიდუმლო ალბათ კავშირში რაც ხდებოდა, ვინაიდან мама, დედა დაკავშირებული იყვნენ ამ კავშირთან და ყო წევრები იყვნენ, ხო და ყველაფერი 40-იანი წლები და წარმოიდგინე, ახლა ამ ხნის მანძილზე წარმოიდგენია, რამდენ რამეზე იყო ოჯახში საუბარი, ბჭობა, ანუ ყველაფერი სამზარეულო მთელი თითქმის ყველაფერი იცი, ხო. და აი ეხლა ნუ ვერ ვიტყვით, რომ ძალიან დახენილი ცხოვრებაა კომპოზიტორთა კავშირში, მაგრამ აი ამ პერიოდში, აი ამ დროს შენ თანხმობა მიეცი იმაზე, რომ გამხდარიყავი კომპოზიტორთა კავშირის თავმჯდომარე. ძალიან ძნელია, ბევრი რა პრობლემაა გადასაჭრელი და აი რა პროგრამით მოხვედი, შენი მთავარი სურვილები, რას გააკეთებ კომპოზიტორთა კავშირში? რა შეცვლი, რას დატოვებ და საერთოდ როგორ იმუშავებს კომპოზიტორთა კავშირი? Ну, შეცვლასთან დაკავშირებით, თქვა თვითონ სტრუქტურულად რაღაც ასე თუ ისე, მე ვთვლი, რომ რაღაც გამართული შეიძლება სუნთლად არა, მაგრამ არის, რადგანაც ну ჩვენ ვართ სამართალ მემკვიდრე, ну არასამთავრობო ორგანიზაცია, მაგრამ განსხვავდებით სხვა ახლანდელი არასამთავრობო ორგანიზაციებისგან, რომ ჩვენ გვაქვს საკმაოდ დიდი ისტორია. Ну 80 წელიწადზე მეტია ეს კავშირი არსებობს. Ну თითქმის ასეთი სახით. ეხლა რასაკვირველია, 90-იანი წლებში უკვე ნელ-ნელა დაიწყო შეცვლა. Ну მთავარი შეცვლა ის იყო, რომ ჩვენ საბიუჯეტო ორგანიზაციიდან გადავიქეცით არასაბიუჯეტოზე და რაღაც პრობლემები მაშინ დაიწყო. მაგრამ ну ეს პრობლემები, აი მე მოვედი ამიცი, რომ რაღაც გარკვეული ეს პრობლემები გადავწყვიტო. რასაკვირველია, ისეთი მასშტაბებით ვერა, რადგან როგორც იყო საბჭოთა პერიოდში, როდესაც ჩვენ განუსაზღვრელი რაოდენობით ჰქონდა მატერიალური და რა ვიცი დახმარება ყოველხრი და დასასვენებელი სახლები. Ну დასასვენებელი სახლები და დასვენება და ერთ-ერთი მიზეზი შეიძლება ცოტა სასაცილოა, რომ ამჩემო მითხრა, მე საერთოდ საპორტებენო კონსერვატორიის განათლება მაქვს, საპორტებენო დამთავრებული მაქვს და რამდენიმე წელიწადი მუშაობდი. Ну там აი სწორედ კომპოზიტორთა კავშირთან მქონდა ურთიერთობა, როგორც პიანის ვასრულებდი, რა ვიცი, შემიძლია შემოთვალო ესეთი სოსო ბორდანაშვილი, ჩემი კურსე თანაკურსელი იყო და მის ნაწარმოებს ერთ-ერთი პირველი ნაწარმოებების პირველი შემსრულებელი მე ვარ. ვახტანგ ჯულუხაძე, ცერცვაძე მანანა და რა ვიცი, კახაცაბაძის სონატა დაუყარეთ და ბევრი რაღაც. ეს როგორც შემსრულებელი. როგორც შემსრულებელი და ну შემდეგ გადავწყვიტე უკვე იქიდანაც გამომდინარე, რომ ბევრს თანამედროვე მუსიკა მიყვარდა. ყოველთვის ჩემი აი შესრულებლის ერთ-ერთი მხარე იყო, ნუ პროკოფიევის სონატებს უკრავდი და უფრო უფრო მეოცე საუკუნის მუსიკა მიზიდავდა და თვლი, რომ ამანაც რაღაც გარკვეული როლი შეასრულა ჩემს აი კომპოზიტორს. Ну თან რაღაცა ჯაზის სფეროშიც უკრავდა, აი მამაჩემმა მითხრა, ну ხო ხედავ ჩვენ აი შენ რაღაცას წერ, რაღაცას უკრავ და აი ჩვენ კომპოზიტორები როგორ ცხოვრობთ? Ну ახლა შეიძლება განსაკუთრებულად არ ცხოვრობთ, მაგრამ საკმაოდ ისე მყარად ცხოვრობდნენ კომპოზიტორები, ხო კომპოზიტორთა სახლში გავიზარდი ფაქტიურად 6-7 წლიდან ცხოვრობდით და ისეთი მეზობლები როგორც რეზო ლაღიძე, შავშოთა მილორავა, ანდრეი მილიტონოვიჩი, ბალანჩივაძე ჩვენს ქვემო ცხოვრობდა პირველ წლებში, ბიძინა კვერნაძე, სულხან ცინცაძე.
კოკა გუდიაშვილი და ხო ჩამოვწვი და მე საერთოდ ზაფხულში ხო ყველანი ერთად ვიკრიბებოდით ერთი მინიმუმ ერთი თვე ერთად ვიყავი და ყველაფერი ნუ ჩვენ თალწინ ხდებოდა რა აფხაზეთში და ბორჯომში და ზაგურია ხო და აქეთ ესეთი ტვირთი მაქვს მეხსიერების და რა ვიცი თუ შეუძლებ მოვედი იმითი რომ ჩვენ შორის ისე ის აღვადგინო უპირველეს ყოვლისა ურთიერთობა რომელიც ბოლო წლებში რაღაც ასე თუ ისე დაიქსაქსა და გაიყო და სხვადასხვა მიმართულებები ხო მე არ ვამბობ საკომპოზიტორო არამედ რაღაც დაჯგუფებები და ვიღაცა უკმაყოფილოა სადმინის ეს სადმინის ფული აი განსაკუთრებით ეს მინდა მოვაწეს რიგო რომ პასუხი იყოს ესეთი ნათელი რომ ეს ფული აი ეს წავიდა იქა ეს წავიდა აქი და რაღაცა და არავითარი გოგო და ეს საბიუჯეტო აღარ არის კომპოზიტორთა კავშირში საიდან შემოდის ეს ფული ну ესე იგი ჩვენ ახლა მაგას ხალხს უსვამ რომ არასამთავრობო აქვს მაგრამ ჩვენ მაინც არის რადგანაც ისტორია და ჩვენი სახელწოდება არის ეროვნული კომპოზიტორთა კავშირი რაღაც სახელმწიფო მაინც რაღაც გარკვეული მოხედა და ჯეთის ჩვენი სადაც ახლა ვიმყოფებით აღმაშენებლის გამზიზე შენობა ну საბჭოთა პერიოდში და პირველ წლებში გაურკვეველი იყო ვისია ჩვენია რა ვისი ეხლა ბორჯომის სას ეხება ეს იყო ეს საკავშირო თუ როგორ ნუ და როცა ჩამოყალიბდა ნუ ჩამოყალიბდა ისე რომ სახელმწიფოს ბიუჯეტზე დაჯდა ყველაფერი ეს სახელმწიფოს ეკონომიკის სამინისტროს კუთვნილებაში ან მერიის კუთვნილებაში და აი 12 წელს 2012 წელში ჩვენ ეს სახლი გადაგვეცა თუ არ ვიცი თუ 11-ში უზურპროქტის აი მეშვეობით ანუ თქო ეს უზურპუქტი მე ხალხს გავუსვამ რომ უზურპუქტი მაგალითად აი კახიძის მუსიკალური ცენტრი უზურპუქტით არის გადაცემული 50 წლით თუ 59 წლით ნუ კონსერვატორიაც უზურპუქტია ყველა მუსიკალური სკოლა თუ რაღაცა უზურპუქტით აი ისეთივე ფლობელობაშია ეხლა და რამდენი ხნით არის 50 წლით და აქედან გამომდინარე ჩვენც უნდა დავფიქრდეთ რომ რაღაც გარკვეულწილად ვიყოთ ისე რომ ეს უზურპუქტი დარჩეს მე მას არ მომ კარგად მოიქცეთ, მაგრამ რაღაც გარკვეულად ისე მშვიდობიანად და ვიყოთ ერთმანეთს გაუგოთ. მე მაგალითად ჩემი მასში საწინა საარჩევნო პროგრამაში ერთ-ერთი მიწერია ესეთი ციტატა, რომ უნდა შევხვდე ყველა სათითაოდ ჩვენთან არის 120 წევრი ახლა და ახლა შეიძლება ყველა 120-ს ვერ შევხვდე, მაგრამ 60-70 კაცი ესეთი აქტიურს იმ უნდა შევხვდე და გავიგო მათი მისტრაფებები, სურვილები, ეს სურვილები რამდენად რეალურია ჩვენს მხრივ, ჩვენი მხრიდან შესაძლებლად და იდეები და ასე შემდეგ. ხოლო ეს გამგეობა კი არის, გამგეობა, მაგრამ მაინც თითოეული ჩემთვის უფრო მნიშვნელოვანია თითოეული წევრი რომლებიც არიან სხვადასხვა ესეთი ცხოვანების ყავს მოხუცები ისეთი საპენსიო ბევრი ახალგაზრდებიც არის რა ცოტა ვისურვებიურ ფორმეთ ახალგაზრდა წევრად. თირა თუ სიტუაცია შეიცვლება და რასაც ამბობ რომ რაღაც უფრო მეგობრული ურთიერთობა იქნება, რაღაც ურთიერთგაცვლის სიტუაცია იქნება, საშუალება იქნება ურთიერთგაგების არ ურთიერთგაცვლის აზრების გაცვლის რაღაც შემოქმედებითი კონტაქტები იქნება. შეკრების ადგილი იქნება თუ გაკეთდება კავშირში შიგნით შენობა არის და არის ფართი ამისი საშუალება. კი, ფართი არის უდიდესი, მაგრამ ნუ ჩვენ იმითან გამოვდიდარი რომ ჩვენ არავითარი შემოსავალი არ აგვაქვს. ნუ ახლა საბიუჯეტოს ვეძახდით, ნუ წინეთ როგორ იყო, ნუ ხელფასები ვიც აუცილებელია კავშირის შენობისთვის და სახლისთვის, იქ არის დივანი, ბუღალტერი, რა ვიცი, ახლა ამას სახელმწიფო აფინანსებდა. ინეთ ახლა ჩვენ ვიხდით. ხო ამათ არ გადაუხადოთ, ხო კონცერტი გამართოთ და ყველას ხელფასი მოუხსნა და შუქი, წყალი და რაღაცა, ნუ არ გამოდის ეს. გოგა, აქედან გამოდიდა რა ეს შეგაცხოვოთ. ჩვენ პირველი სართული გვაქვს გაქირავებული.
დაკიდრავებული გვაქვს მეორე სართულის რაღაც ნაწილიც. Ну, საიდანაც უნდა შემოვიდეს ახლა, ახლა მე არ დავიწყებ ხოლმე ზუსტი ციფრები, ახლა შეიძლება ვერ მოვიზიდო, მაგრამ რაღაცა თვეში რაღაცა 10000 ლარის ფარგლებში უნდა იყოს. Ну, ეს არის რაღაცა მიზერი, რომლის გარეშეც კავშირი, ну, ნორმალურად კი არა, ну, ეჩ ელემენტარულად რომ, იმიტომ რომ არის იგი გასარემონტებელი ადგილების გათბობა, ну, აი მაგალითად ჩვენ ქონო ერთი დარბა გვაქვს ორი დარბაზი და გაქირავებული იყო არის თეატრი, არის აბავშო, რომელმაც თავის ხელშეკრულებაში დადო ვალდებულება რომ გაზს და გათბობას გავიკეთო, პრინციპში გავიკეთო. აი გუნდა მეკითხა ზუსტად ის დარბაზი, სადაც არის ცალკე სცენა, არა სარკეებიანი, არამედ ის დარბაზი, რასაც დარბაზი ნამდვილად ქვია თავისი დასაჯდომი ადგილებით და სცენით. თუმცა სარკეებიანი დარბაზი ძალიან კარგია აკუსტიკური თვალსაზრისით, იმას გაგები. არა, სიმყუდროვეც არის და ძალიან ლამაზია. მაგრამ ნუ დარბაზი კი, არა, ორი დარბაზი გვაქვს. და ის დარბაზი ფუნქციონირებს ჩვენთვის თუ მე მაგალითად ვაპირებ ახლა არის ახლა ნუ ეს ხელშეკრულება მთავრდება და იქ საბავშვო ი ბავშვებს ძალიან უნდა დაეხმაროთ, მაგრამ თუ ყველაფერი დაინგრა ამის გამო და ჩვენი მუშაობა შეფერხდა, ჯობია შევწყვიტოთ ეს ხელშეკრულება. არა, იქნებ შეიძლება თანამშრომლობა ისე რომ ისინიც იყვნენ და ჩვენ. არა, ესეთი კი შეიძლება, მაგრამ მაინც იქ არის მაგათ მათმაის დარბაზი, სათავისოთ გადააკეთეს და იქ როიალიც ორი როიალი აღარ არის და ასე შემდეგ. Ну, შუ ცოტა ნერდა და მე ვფიქრობ, რომ ჩვენ ის პირველი სართულის გაქირავება საკმარისი იქნება, რომ ჩვენ ეს მეორე სართული მაინც ვაქციოთ ჩვენს სამუშაო. ოკეი. იქ კიდე წინ რომელიც გამოდის ამაშერებელზე ის ოთახებიც არ არის ჩვენი. ხო. კი, არ არის, მაგრამ ჩვენი არის 1 2 3 ეს ნუ 5 ოთახი მაინც გვაქვს. 5 დიდი ოთახი. ხო, არის და ეს სარკებიანი დარბაზი და ნუ საკმარისია. მათი კეთილმოწყობა აქვს, ეს ორ ოთახში კიდე გათბობა აქვს, კიდე გასაკეთებელი და ეს ტექნიკური მხარე. მე ახლა მინდა ისე მუსიკალური ნომერი შევთავაზო შენი ნაწარმოები და შემდეგ მინდა რომ შემოქმედებით ზე ვისაუბროთ, მინდა რომ კომპოზიტორთა კავშირი კი, ასაკურებს უნდა იყოს პირველი შემოქმედებითი კავშირი ახლა ეს საბიზნესო კავშირები არ არის. დიახ. და მოდით ახლა მოვისმინოთ ტოკატა, ეს ნაწარმოები გიორგი შავერზაშვილს ეკუთვნის და მისი ქალიშვილი ელენე შავერზაშვილი უკროს, რომელიც ახლა მე-12 კლასში გადავიდა, ნიჭიერთ 10 წლებში სწავლობს და აი მოვისმინოთ ახლა მოდით ეს ნაწარმოები. ეს არის ტოკატა, უკრავს ელენე შავერზაშვილი, ოჯახური ტრადიციის გამგზელებელი, ხო? შავერზაშვილების ტრადიციის გამგზელებელი. რაღაცა ყველა ეს მუსიკოსი, მამაჩემი შეწუხებული იყო რაღაც ერთი ექიმი მაინც მოგვაშველი. Ну, აი ელენე შვილები შეიძლება რომელიმე. მეური ყავდეს და ერთ-ერთი მაინც ექიმი გახდეს. ჩვენ ვართ პირდაპირ ეთერში 240-91-92, 240-92-92. ეს არის საზოგადოებრივი რადიოს პირდაპირ ეთერის ტელეფონის ნომერი და პროგრამაში ვარიაციები მუსიკალურ თემაზე საუბრობთ კომპოზიტორთა კავშირის ყრილობის შემდეგ ახალ თავმჯდომარესთან. ეს გახლავთ გიორგი შავერზაშვილი, მანიშნებელი რომ არის სატელეფონო ზარი, ხომ? გისმენთ? მეტყობა არ არის ზარი, მომეჩვენა. ჩვენ მოდით ვისაუბროთ, აი როგორც თქვი, შემოქმედებით ნაწილზე ვისაუბროთ. აი კავშირი როგორ წარმოგიდგენია გოგა, როგორი იქნება კავშირის შემოქმედებითი ცხოვრება?
რას გააკეთებს, რა შეუძლია კავშირს გააკეთოს, რომ გამოცოცხლდეს ამ ხრივ? Ну, ძალიან ბევრი რაღაცა. უკაცრავად მე მგონი არის ზარე, გისმენთ? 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 მოგესალმებით, გაბატონო მარიკა. გამარჯობა. დიდი სიყვარულით, მე გახლავართ კომპოზიტორი თამარ ვაშაკიძე. დიახ, გასაგებია. დიახ. კიდევ ერთი მინდა მივოლოთ გოგას, ძალიან დიდი წარმატება. მე ვფიქრობ, რომ ის არის ძალიან ღირსეული კანდიდატურა და პიროვნება. მაღალ ზნეობრივი და ჩემი აზრით კომპოსტორთა კავშირმა გააკეთა ძალიან კარგი არჩევანი. გოგა არის ღირსეული ღირსეულთა შორის. დიდი მადლობა. მადლობ, შეკითხვა ხომ არა გაქვთ? გოგას თან. დიახ. არა, შეკითხვა არა მაქვს. უბრალოდ მე გოგას ძალიან დიდი ხანია ვიცნობ. ჩვენესაც სწავლობდით საკომპოზიტორო განყოფილებაზე და მე მას ვიცნობ როგორც ძალიან აქტიურ შემოქმედებითი თვალსაზრისით მაღაზნეობრივ და საინტერესო ინტელიგენტს. დიდი მადლობა ზარისთვის. მოდი ჩვენ ვისაუბროთ კითხვაზე, გამეცი პასუხი. აი ზუსტად საინტერესო შემოქმედი ხარ და მაინტერესებს სწორედ ამ კუთხით რას გააკეთებს კომპოზიტორთა კავშირი. Ну, уперлось ხოლმე ძალიან რაღაცა პრიმიტიულ რაღაცას ვიტყვი, რომ ჩვენ კავშირში რაღაცა ბოლოხანს ჩეულებრივი კამერული მუსიკის კონცერტი და ბოენატრა ხალხს. Ну, камерული როგორი ხო მიდიოდა კონცერტები ტარდებოდა რასაკურია რაღაცა სკოლის, რაღაცა და მუსიკალური სკოლების. დიახ. სკოლების სტუდიების და ასე შემდეგ და მე ახლა ამას წინეთ ჩემი ინიციატივით ჩავატარეთ კამერული მუსიკის კონცერტი ახალი, ну, камерული ქართული მუსიკის სიახლენის რაღაც ფარგლებში და ამას გამას გავაგრძელებთ. Потому что ძალიან ყველა მაყופილი იყო. Ну, ახლა რაღაცა კარგი იყო, რაღაცა ცოტა უკეთესი რაღაცა ეს შემოქმედების მე მგონი თამდევი პროცესი. Перестроить там ის თუ რომ ხალხმა გაიცნოს ჯერ უპირველეს ყოვლისა ჩვენ ერთმანეთს რომ გავისროთ უკეთესად ვინც ვართ ახლა იქ მეურნე ვართ ახლა ასოცი კაცი ახლა შეიძლება ვიღაც ავატარი ახლა ერთადის ახლა ამ იმათ შორის მაგრამ ერთი 80 კაცი კი ვართ რომ ერთმანეთს შეიძლება შევხვდეთ ყოველდღე ყოველდღე თუ არა ნუ ამ კონცერტებზე მაინც მე ნუ საზოგადოება უფრო კარგად გავიცნოს და თვითონ კომპოზიტორისთვის არის აუცილებელი ალბათ რომ მისი ნაწარმოები მხოლოდ ნოტებზე კი არ იყოს არამე ცოცხლად აღჟერდეს თავადაც მოისმინოს ეს ნაწარმოები შემდეგ ამ კონცერტების შედეგები მე მგონი ის იქნება რომ ამ იმ ნაწარმოებს რომელსაც ჩვენ მოვისმენ და მოგვეწონება და შავთვლით საჭიროთ მათ დავბეჭდავთ შეიძლება ჩვენი ხარჯითაც შეიძლება სანახეოროთ იქ არის მეორე ახლა წინეთ არ იყო ეს რა ქვია არუშიძეროსა იყო დირექტორი მუსფონდი როგორც ფონდი იყო და ახლა არის მუსფონდი სახელწოდება მუსფონდი ეს შეპესეს სახელწოდება ჩვენ შეგვეძლო დაგვერქვია ჩანგი და რა ვიცი ეს ძველი სახელი გარჩა ხო დარჩა უბრალოდ აქაც ჩვენ გამოვიყენეთ ეს იმიტომ რომ იქაც უზურფრუქტით არის ის შენობაც დათმობილი ჩვენთვის და ამ მადლობა სახელმწიფოს. დიახ, მანიშნებენ რომ არის რამდენიმე ზარი. გისმენთ? გისმენთ? დიახ, ალო. დიახ, გისმენთ? გამარჯობა. გამარჯობა. თქვენთან სტუმრად არის ჩვენი ახალი თავმჯდომარე კომპოზიტორთა კავშირის მე როგორც ვიცი. დიახ, დიახ, გისმენთ? გოგა შავიძაშვილი. დიახ. ხო, მე ვისესა ვიოდეს სიტყვა გითხრათ. დიახ, უკაცრავად, ვინ ვესაუბრება ოღონდ? ელიზბარო კომპოზიტორი, ელიზბარო. დიახ, მადლობთ ბატონო ელიზბარო დაგვირეკეთ. დიახ, გისმენთ? გისმენთ? ნუ მე პირველ რიგში ულოცავ გოგას იმას რომ ერთ სულოვნება იყო, ოდესაც ისაიჭიეს თავმჯდომარედ. მთელი ჩვენი წევრების მეტი წილი ყველაზე მაღალი ხმები. დიდი მეტი მიიღო მან. რაც შეეხება თვითონ გოგა შავიძაშვილს, ჩვენ თითქმის ერთად გავიზარდეთ, მე მამამისის სტუდენტი ვიყავი, შესანიშნავი დიდი ინტელიგენტი მამა ყავდა მას, მისი სტუდენტი ვიყავი მე და მახსოვს მისი მთელი ბავშვობა და აი დღევანდლამდე. ჩვენ ერთად მოვდივართ და მე მინდა ვთქვა, რომ საოცრად ნიჭიერი მუსიკოსია, საოცრად ნიჭიერი
პიანისტი და ამავე დროს შესანიშნავი კომპოზიტორი. Და მე ძალიან მიხარია, რომ ესეთი თავდაჭერილი და როგორ გითხრათ, იცი, ძალიან დაწონასწორებული პროგრამით წარსკა კომპოზიტორების წინაშე, ყრილობაზე. Და ეს ძალიან მნიშვნელოვანია დღესდღეობით, იმიტომ რომ თქვენ კარგად მოგეხსენებათ, რომ ჩვენ ჰონორარებს აღარ ვღებულობთ და არაფერი. Და აი ეს დახმარება რაც წერია პროგრამაში, მას ძალიან ჭკვიანურად შედგენილი პროგრამა არის, ძალიან დადებითად და ბუნებრივია, ყველა მხარი დაუჭირა მას. ჩვენ ვიცნობთ მას ასევე როგორც კონსერვატორიის პროფესორს, რომელმაც ბევრი ახალგაზრდა კომპოზიტორი გაზარდა სხვათა შორის და ძალიან ინდივიდუალურად ზრდის. მისთვისებეც ვაფასებ იმით, რომ ის არ უწერს მუსიკას ხვებს და რაღაცა, უბრალოდ აძლევს ყველა საშუალებას თავისუფლად იაზროვნონ და ფაქტიურად დაეუფლონ ფორმას, მუსიკის ფორმას, დამუშავება, რეპრიზა, რთული სამნაწილიანი და ის პროფესიონალიზმი, რომელიც მამამის გააჩნდა. მამამისი უდიდესი თეორეტიკოსიც იყო, უდიდესი კომპოზიტორიც იყო და მე მინდა ვთქვა, რომ ეს გენეტიკით მოდის, ეგ მუსიკალური ოჯახიდან მოდის და აი ესეთი ბევრი ისეთი დადებითი თვისებები აქვს მას გააჩნია. დიდი მადლობა. მიხარია, რომ მასმე ერთხმად იყო არჩეული კომპოზიტორთა კავშირის თავმჯდომარე. იმედია, რომ მას ბევრი გეგმები აქვს, ბევრი სირთულებიც ექნება, იმდენად რამდენადაც ჩვენ არ ფინანსდებით და არაფერი. და რასაკვირველი, ასეთ პირობებში ყოველთვის უფრო რთულია თავმჯდომარეობა, ვიდრე ეს იყო საბჭოთა პერიოდში, როცა ფინანსდებოდა კომპოზიტორთა კავშირი და მწერალთა კავშირიც, ასევე სამხატვრო კავშირი. დღეს ეს ამას ჩვენ მოკლებული ვართ და რაღაცები უნდა გამოიძებნოს, რაღაცები უნდა, მაშინ ეს საწვალებელი ძალიან ბევრი აქვს, რასაკვირველია, ბევრი აქვს დაგეგმილი, რომ რაღაც კონცერტები გამართოს, ქართული მუსიკის კონცერტები და პროგრამაში მე ბევრი რაღაცები დავინახე ისეთი, რომელიც მომავალში ალბათ ქართულ მუსიკას გამოაჩენს, უკვე მე ფიქრობ, რომ საერთაშორისო არენაზეც რო გავიდეს უკვე ქართული მუსიკა. ამას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. უღრმესი მადლობა ბატონო. მამამისმა ყველა ვაჟა აზარაშვილი გინდათ, რომელი კომპოზიტორი ვაწაძე, ყველა გაზრდილია მამამისის მიერ, რომელიც იყო შესანიშნავი ინტელიგენტი კაცი, შესანიშნავი პროფესიონალი, პრორექტორი, რომელიც ერკვეოდა ყველაფერში, ფორმის ანალიზში, ყველაფერში და დასაკვირველი მადლობას უხდი იმ დიდი ღვაწლისთვის, რაც მან დადო ქართული საკომპოზიტორო სკოლისათვის. დიდი მადლობა ბატონო. აგზელებს მისი შვილი და ფიქრობ, რომ გოგა ყველაფერს გააკეთებს იმისთვის თავის შესაძლებლობებიდან, რაც ჩვენ შესაძლებლობა გვაქვს კავშირში, რომ ქართულმა მუსიკამ გაიჟღეროს. იმიტომ კლასიკური მუსიკა ძალიან დაჩაგრულია ამ მხრივ. ეს და უფრო წინარი, უფრო პოპულარულები არიან და როგორ, მაგრამ კლასიკა თქვენ როგორც მოგეხსენებათ, ძალიან ისეთ ჩფილშია ამ მხრივ. და ფიქრობ, რომ უკვე თვეში რო ერთი კონცერტიც გამართოს, მაგალითად, არა, ეს უკვე ძალიან დიდი საქმე იქნება. დიდი მადლობა ბატონო. დიდი მადლობა ბატონო ილის ბაბრო, ჩაგვერთეთ გადაცემაში. თუ არ ვწდები, ქალბატონი დოდო გოგუა გველოდება კიდევ. ქალბატონ დოდო, მოგესალმებით. მოგესალმებით მარიკა და გიორგი. მადლობას გიხდით, რომ ჩამწერთ თქვენს გადაცემაში. მე თვითონ რომ საუბარი გოგას შესახებ სასიამოვნო და მადლიერი თემაა ყველასთვის, ვისაც ჰქონიათ მასთან მეგობრული და პროფესიული ურთიერთობის შესაძლებლობა. გოგის, როგორც გენეტიკური მუსიკოსის, თავისი ოჯახური ტრადიციის ღირსეული გამგრძელების, კომპოზიტორის, პიანისტის, ნიჭიერი იმპროვიზატორის, პედაგოგის მოღვაწეობის აი ეს სფეროები ბუნებრივია ცალკე სპეციალური განხილვისა და შეფასების ობიექტი შეიძლება გახდეს. თუმცა დღევანდელი გადაცემის მთავარი თემის კონტექსტში მისი საქართველოს კომპოზიტორთა კავშირის თავმჯდომარედ არჩევის ფაქტს მინდა გამოეხმაურო. ვფიქრობ, რომ გოგის მაღალი პროფესიული ავტორიტეტი
ჩვენ შემოქმედებით კავშირში მუშაობის მრავალწლიანი მდიდარი გამოცდილება. Да рад ჩემი აზრით, ყველა შემთხვევაში ძალზედ მნიშვნელოვანია მისი პიროვნული თვისებები, აი ეს მაშინაგანი კულტურა, კომუნიკაბელობა, კოლეგებისადმი კეთილგანწყობილი, გულისხმიერი დამოკიდებულება, რაც სხვათაშორის დღევანდელ მის გამოსვლაშიც კარგად იგრძნობოდა, საფუძვლიანი მეც მაძლევს, რომ იგი წარმატებით შეძლებს თავისი სამოქმედო პროგრამის ძალიან საინტერესო ჩემის აზრით და რეალური პროგრამის განხორციელებას, რითაც მნიშვნელოვნად შეუწყობს ხელს ქართული მუსიკალური შემოქმედების წინაშე მდგარი რთული და საჭირბოროტო პრობლემების გადაწყვეტას. მე გულით უერთდები აი იმ ძალიან თბილ სიტყვებს, რომელიც დღეს მოისმინათ გოგის წინაშე და ვულოცავ მას აი ამ დიდ წარმატებას. დიდი მადლობა ქალბატონ, ძალიან დიდი მადლობა. მადლობთ. გოგა, რა მაინტერესებს იცი, აი დახმარება ახსენა ბატონმა ელიზბარმა. რას გულისხმობ ამაში? იმიტომ რომ კავშირი კახაცაბაძის თავმჯდომარეობის დროსაც ვიცი რომ ეხმარეობდა ცალკეულ მუსიკოსებს. აი როგორ წარმოგიდგენია, როგორ უნდა მოხდეს ეს? რა შერჩევით ან რა პრინციპით? დახმარება გააჩნია, როგორი დახმარება? ახლა სოციალური დახმარება თუ შემოქმედებითი დახმარება? ნუ იქ სწორედ ჩემი მასში მიწერია რომ სოციალური დახმარების კრიტერიუმების შემუშავება უნდა მოხდეს. ჩვენს მიერ უნდა მოვილაპარაკოთ ვის დავეხმაროთ, ყველას ვერ დავეხმარებით, იმიტომ რომ ნუ ციფრებს და ისევ მოვიყვან ციფრებს და ნუ არის სურვილები, მაგალითად ყოველთვის ესეთი მესმის რომ აი მეზობელ აზერბაიჯანში ესე არის, იქ რაღაცა რუსეთში ესეა და რაღაცა და ნუ და მე ჩემს აზროვნებაში ისევ დგება საბჭოთა კავშირი, იმიტომ რომ ხო რუსეთი და აზერბაიჯანი მაინც რაღაცა ნაწილობრივ საბჭოთა კავშირში იმყოფებიან ეხლაც, ხალხის პრეზიდენტის რაღაც ფონდიდან თითოეული კომპოზიტორი და არა თითოეული იღებდა $500 პენსიის სახით. ნუ ახლა ესეთ დახმარებები ჩვენ არ შეგვიძლია. გასაგებია. მაგრამ ალბათ ახლა რუსეთიც გადავიდა უკვე ჩვენ ესე ფაქტურად რუსეთი და აზერბაიჯანი ჩვენ იმაზე გადადის ნელ-ნელა, იმიტომ რომ იქაც ფული უკვე იმდენი არა აქვს. ნავთობის ფასის დაცემასთან დაკავშირებით იქაც რაღაც პრობლემებია, რასაკვირველია. ხო და აი ესეთი დახმარება, ნუ დახმარება რაც ჩვენი შესაძლებლობები არის და მე კიდე მინდა რომ ჩვენი შესაძლებლობები გავზარდო. ნუ ეს მეცენატებისა თუ რაღაც დახმარებები სხვადასხვა ფირმების იგივე კულტურის სამინისტროსთან რაღაც პროექტების მეშვეობით, ნუ რაც ცნობილია ახლა ამერიკის აღმოჩენას არ ვაპირებ. ეს ყველაფერი ცნობილია, უბრალოდ მაგაზე მუშაობა საჭირო, განსაკუთრებით პროექტების შედგენა, რომელიც ისევ და ისევ ძალიან რთულია და რაც დრო წინ მიდის ეს პროექტები ესე იქნება და უარი უფრო იზრდება, უარები, ესე იგი მუშაობ პროექტზე 2 თვე თელი ამბავია და მოგდეს იქიდან უარი და უკვე არც არავის აღარ უნდა ეს პროექტებზე. თან სამინისტრო აცხადებს ძალიან რთულ პროექტებს, რომ ყველაფერი უნდა გაწერილი იყოს, რომ იქ რა ვიცი რა სალფეთკის ფულიც და რა ვიცი, მაგათა ჩვენ სომხეთში ჩვენი კომპოზიტორები წავიდნენ და იმიტომ რომ იგი მათმა დაკვატიჟეს და ჩვენ მაგალითად ახლა მათ მიღებაზე ცოტა სიძნელები გვაქვს. თქმი, ჩვენი კომპოზიტორები ვინც იყვნენ იქ წასულები, მყავდნენ აქ პირდაპირ ეთერში და ვიცი ამის შესახებ. ხო, ნუ ფაქტურს მე დავიწყე ეს. და ფაქტობრივად მე უარი განვაცხადე იქ წასვლაზე, რადგანაც კულტურის სამინისტროდან ფიდბექი მქონდა ის, რომ ჩვენ მათ ვერ მივიღებთ. ხო და მე არ წავედი. არის სატელეფონო ზარი, გისმენთ? გამარჯობა ბატონო. გამარჯობა. გამარჯობა. რადიოზე ვრეკავ, ეთერში თუ ასე შეიძლება რომ გემოვიდეთ? ეთერში ხართ თქვენ? ეთერში ვართ. ნუ პირველ რიგში ვულოცავ ბატონ გოგას ახალდანიშნულებას და იმედია რომ წაიყვანს ისე როგორც დაპირდა ხალხს. ახლა რა მინდა გითხრათ, მე გახლავართ მოხანდაკე ნერსებაცაში. ხო და აი შემოქმედებითი კავშირები, ახლა ბატონ გოგას რო უსმენდი და თქვენს ესე იგი ეთერიდან ვინც შეგიერთათ, უზრუნველყოფით გადაცემულია ის ქონება, რაც ჩვენ ქონდა. პრაქტიკულად ის კაცჭამია რეჟიმი, რომელსაც ესე იგი ავატხსენებად ესე იგი დარჩა ჩვენს ისტორიაში,
ყველაზე მეტი გააკეთა შემოქმედი ხალხისთვის. ახლა ჩვენს მხატვრებიც იგივე სიტუაციაში ვართ. იგი ყრილობა ქონდა ახლა ხან და ავირჩიეთ ახალი თავმჯდომარე. ყველა მთავრობა რაც მოვიდა იმის შემდეგ გძარცვავს. წაგვართვა პრაქტიკულად ყველაფერი და აი მათხოვრის პოზაში ვდგავართ ყველანი. ხო და ნუ თუ უკეთესობისკენ მივდივართ, თუ დემოკრატია ეს არის, ესე იგი, ნუ რით დაგვარწმუნებთ ჩვენ რომ შემოქმედ ადამიანს რომ არ დაუტოვებ არაფერს და ნუ ნიკალასავით ესე იგი კიბეების ფეხს თუ ჩაყარეს და ამის შემდეგ ელოდებიან რომ ჩვენი კულტურა საცხად წინდავა, ეს მგონი მცდარი პოზიცია. ამიტომ რას ქვია ამ უზურფურკს? დაგვიბრუნონ ჩვენი ქონება და მოგცენ ის მინიმუმი რაც საჭიროა იმისთვის რომ რაღაცა შეუქმნათ ჩვენს ქვეყანას და გავახოროთ ჩვენი თანამედროვე მოსახლეობაც და ამის შემდეგ ვინც გვეყოლება კიდეც. Ну, პრინციპში ეს არის რაც მინდოდა მეთქვა და რამე თუ შეკითხვა გექნებათ, გიპასუხებ ციამოვნებით. თქვენთან შეკითხვა ხო არ გაქვთ? Ну, ეს ჩემთვის ყველაფერი ცნობილია და ახალი არაფერი არ არის და რა მდგომარეობაც არის ჩვენ ისი გაკეთებას შეგვიძლია. მე ერთი რაღაცას ვიტყოდი რომ რაც არა ჩვენ არაფერი არ შეგვიძლია. არა, ნუ რაც გვაქვს ცხოვრებივით უყურებთ თავრობას. კი, გასაგებია, ნუ რასაც გვაძლევენ, მაგრამ რაღაცა ხომ მოგწეს და ის გამოვიყენოთ, ის მაინც გამოვიყენოთ ესეთი. ისიც ხო ხო იცით ეჭვის ქვეშაა ესე იგი. არა, ნუ ცხოვრება ისეთი რაღაცა რო არაფერი გასაკვირი არ არის, ყველაფერი ეჭვის ქვეშა არის და რაღაც უნდა ამტკიცო ყოველთვის რომ შენ ხარ. და საჭირო ხარ და ასე შემდეგ. Ну, საბჭოთა კავშირის დროს ეს ისე გავიმეორებ, ეს ძალიან ადვილი იყო, რადგანაც ეს იყო სტალინის შექმნილი ეს კავშირთა სისტემა, იმის საწინააღმდეგოდ, რომ არ ყოფილიყო მრავალი ასოციაცია და სხვადასხვა მიმართულებები და ყოფილიყო გამართული და რაღაცა. Ну, ახლა ჩვენ შეგვჭა ესა და რა, ხო, გადავაგდოთ და უარი თქვათ. მოდით ეს გამოვიყენოთ რეალურად და რა ვიცი. რაც ბატონო ბძანა ის რომ ამ ის იბრძოლოთ რომ ეს ყველაფერი ამდენს ეს შეიძლება მაგრამ ბრძოლა ცოტა ესეთი რაღაცა ნუ სამშობლოსათვის ბრძოლა ერთია და ახლა ხო არა ბრძოლას მე პირდაპირ მშვენიერი ბრძოლას რაღაცა ცოტა ზოგჯერ ცოტა ირონიით უყურებ ახლა ამ ბრძოლას უნდა ჩუ რასაკვირი უნდა გავაკეთოთ მაგრამ კანონმდებლობა ხო ახლა ვერ შევცვლით ესე იგი უნდა შევცვლოთ ესე იგი პარლამენტში და რაღაცა კანონმდებლობა ჩვენ რაღაცნაირად გაგუმართა მაგრამ ეს ბიუჯეტიდან მოგხსნეს და უზურფრო ან უზურფრუქტი შეიძლება იყოს ან საკუთრება. ხა საბჭოთა კავშირის დროს სტალინის მიერ იყო ხა სტალინის და საკუთრება როგორ შეიძლება რო გახდეს? ხა არ შეიძლება გახდეს, როგორ შეიძლება გახდეს? ან შეიძლება თქვა კავშირის წევრებმა შეიძლება. აი მაგალითად თუ ჩვენ დავდებთ ყველანი კავშირის წევრები რაღაც ფულს და ვიყიდით რაღაცა შენობას, მაშინ ეს იქნება ჩვენი უპრობლემო და ეხლა ეს დარჩენილი და საბჭოთა კავშირიდან საეჭვოთ, ეხლა როცა როდესაც გვართვებდნენ ბორჯომის სახლს, იმის წინ მე აღარ დავასახელებ დიდი თანამდებობის პირებმა, ამდენჯერ რომ კითხეს, როდის მე იყოფილა რომ ეს არავისი არ იყო თუ რაღაც სახელმწიფოს ერთი დღეც რო ყოფილიყო, აი ეს ის კითხეს, ნუ აი იქიდან გამომდინარე რომ მე ვიცოდი რა ყველა ეს. მე უპასუხე არა, მაგრამ ისე ბოლომდე საკუთრებასაც ვერ გაიგებდი, ეს იყო მოსკოვის იყო, სახელმწიფო იყო, იმისი იყო. აი ისე ეს რაც იყო გასაგებია, მაგრამ აი დღეს იქნებ შეიძლება მართლა აი რა ახსენე პარლამენტი იქნებ კანონში ცვლილებისთვის რაღაც მოემზადოს კავშირი და ნუ ეს გლობალური იქნება, ესე იგი მარტო კომპოზიტორთა კავშირი, არამედ ბევრ რაღაცას შეეხება ეხლა. დიახ, არის რამდენიმე ზარი. გისმენთ? გისმენთ? ჰალო. დიახ, ეთერში ხართ. გამარჯობა, მაგავარდესალა. გამარჯობა, მაგა, დიდი მადლობა რომ გვეხმიანებით და მონაწილეობთ გადაცემაში. ჩვენ აი ხავ საუბრობდით კავშირის პრობლემებზე ზოგადად. და გოგას ძალიან კარგი გეგმები აქვს, საინტერესო ძნელი განსახორციელებელია, მაგრამ იმედი გვაქვს რომ გამგეობა მას გვერდში დაუდგება და მისი კავშირის წევრების და შენი აზრი მაინტერესებს. გოგას იცნობ კარგად როგორც კომპოზიტორს, როგორც მეგობარია შენი, როგორც კოლეგა და აი რამდენად ხა მართალია გოგა გვერდში მიდის, მაგრამ რამდენად შეძლებს გოგა აი ამ რთული სიტუაციაა, მაგრამ აი ამ რთული სიტუაციაში მაქსიმალურად კავშირისთვის მომგებიანი პოზიციის შერჩევას.
მე ბატონ გოგას ვიცნობ იმ პერიოდიდან, როდესაც მე პარტიტურის კითხვას მასწავლიდა, ჩემი ლექტორი იყო და შემდეგ ეს ურთიერთობა თანდათან უკვე აი მეგობრობაში და კოლეგიალურ ურთიერთობაში გადაიზარდა. ის გარდა იმისა, რომ ძალიან მრავალმხრივი მუსიკოსია, პლუს მას პიროვნული თვისებები აქვს ისეთი, რაც ამ ეტაპზე მე ვფიქრობ მნიშვნელოვანია. აი სწორედ კავშირის რაღაცა პრობლემების მოსაგვარებლად, ის კეთილ განწყობილი და ობიექტური ადამიანია საოცრად, აი ეს მას შვიდი ალბათ, ხო, ესე ძალიან მნიშვნელოვანია. ყოველთვის ახო შვიდი კეთილ განწყობილი და ობიექტური, აი ეს ობიექტურობის გრძნობა ძალიან მნიშვნელოვანია და სამწუხაროდ ყოველთვის არ ხვდება შემოქმედი ადამიანები ხანდახან სუბიექტივიზმით, რაღაც იმპულსურობით გამოირჩევიან საქართველოში განსაკუთრებით. არის ესეთი მომენტი. Ну, ამას კიდე თავისი დადებითიც აქვს, მაგრამ ამ შემთხვევაში, როცა საორგანიზატორო საქმიანობას ეწევი, მნიშვნელოვანია სწორედ გაწონასწორებულობა და ობიექტურობა, რაც ბატონ გოგას ნამდვილად უხვად აქვს. როგორც პედაგოგისთვის ასე მნიშვნელოვანია და ყველანაირ პრინციპში კოლეგიალურ ურთიერთობაში მნიშვნელოვანია იყო ობიექტური და ასე ვთქვათ რაციონალურად გადაწყვეტო რაღაც საკითხები მნიშვნელოვანი. რაღაც კომპრომისზე წახვიდე, ასე ვთქვათ, ისეთ კომპრომისზე, რაც სავალდებულო, ანუ ახლა არავის არასდროს არ უნდა კომპრომისები და რაღაც დანაკარგი ხარჯზე, მაგრამ ის, რაც მომავალში ვთქვათ გამოიღებს დადებით ეფექტს. მე ამ თვისებებს ძალიან ვაფასებ ბატონ გოგაში და ვფიქრობ, რომ ამის გათვალისწინებით დიდი მადლობა მაკა. დიდი მადლობა და ზოგადად ქართული მუსიკის სასიკეთოდ, ნუ ზოგადად აი ეს ავტორო მუსიკა, რომ კულტურის სახეა, ეროვნული კულტურის, აი ეს ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ზოგადად საზოგადოებაც ამ კუთხით იყოს უფრო ყურადღებით და ორიენტირებული აი საავტოროზე. ეახლა ეს სხვა ტიპის მიმართულება, რაც უფრო საშემსრულებლოვან მიმბაძველობაზე რაც არის ორიენტირებული, ის სამწუხაროდ უფრო კომერციულად ფასობს და უფრო ადვილად ხდება და ანუ მე ვფიქრობ ბატონი გოგა მოახერხებს და წარმატებებს უსურვებს მას. დიდი მადლობა. მადლობა. მადლობა თქვენ. ნახვამდის და კიდე ყარის მსმენელი გისმენთ. გამარჯობა. გამარჯობა. ესთან მე რაღაცა ძიგა საგაური. უკაცრავად, მაგრამ არ გესმის, თუ შეიძლება რადიოს ჩაუწით, მაგრამ ვერ არაფერი არ გესმის. მე გახლავართ კონსერვატორიის ასისტენტი პროფესორი გივა თაგაური. დანიას ასიამ. სამივით ფენს თომას. დიდი სიყვარულით და ბედნიერი ვარ, გოგასთან ამდენი ხნის, ამდენი წლის მეგობრობასთან ერთად შემოქმედებითი ურთიერთობას მაკავშირებს და აქვე ითქვა ბევრი კომპოზიტორთა კავშირის თავმჯდომარეობაზე. ამას მე აღარ შევხედე, რომ შენიურად დაახასიათებს რომელი შესაძლებელი და ორგანიზატორული და რა თქმა უნდა ყველა დიდი იმედი კი არა დარწმუნებული ვარ, რომ საუკეთესო გააცნებს თავს გოგა ყველაფერს. მე მიბოდეთ, მე ხაზი გაუცა კიდეც მას ფერვებს ვიცი, რომელიც ასევე ითქვა. ჩემთვის პირველ ყოვლისა გოგა შავერდაშვილი არის უნიჭერესი კომპოზიტორი და ნამდვილად თაყვანსცემ მის ძალიან საუკეთესო საინტერესო ნაწარმოებებს. მე ერთხელაც დაგვიწერა და ფონი მომავალში აქვს გეგმაში კიდე, რასაც ძალიან დიდ მადლობას ვუხდი. და ძალიან ბევრს ველოდებით არა მარტო კომპოზიტორთა კავშირის საქმიანობიდან, არამედ მისი ნეპირადად და წვევით შემოქმედებიდან, რომ რაც შეიძლება ახლა ცოტა რა თქმა უნდა ნაკლები დრო ექნება ამ საორგანიზაციო საქმეებიდან გამომდინარე, მაგრამ ასევე მე მითხოვო, რომ არ შეანელოს ის შემოქმედებითი ტემპი, რომელიც აქამდე ქონდა. და კიდევ ერთ ხაზს გაუსვამ, კიდევ ერთ მის ამპლუას, რომელიც არის მისი ყოველად საუკეთესო ოჯახი, მისი მეუღლე, განუმეორებელი ქალბატონი ნინო და
ჩვენი საამაყო პიანისტი მათი გენიოსი შილი ამბატონი ელენე რომელიც დიდ მომავალს და იმედებს ვისახავს და უკვე ბევრი ძგაა კეთა მაგრამ წინ კიდევ უფრო დიდი წარმატებებია ივე სალმები და ყველაფერს საუკეთესოს და შემოქმედებით გამარჯვებებს უსურვებ გოგა გიახსოვს დიდი მადლობა ჩვენი გადაცემის დრო იწურება გოგა ჩვენ ბევრი მუსიკალური ნომერი დაგვჭა აი ახლა ჟღერს უფრო სწორედ გაუშვიმე მხოლოდ არ ჟღერს ეს ფანტაზია საფორტეპიანო ტრიოსა და ორკესტრისათვის მაგრამ შენ დაგვპირდი რომ იმპროვიზაციასაც შეგვისრულებდი ნოქტიურნს უფრო სწორედ ხო საკუთარ რომელი გაუშვოთ იმიტომ რომ მე ვეღარ ვასწრებთ ერთ-ერთი უნდა ალბათ დაგვიკრავ მაინც ხო მე სამწუხაროდ ვეღარ მოვასწარი, ბევრი რამის კითხვა მინდოდა, მაგრამ იმედი მაქვს რომ ცოტა ხნის შემდეგ შენ შეგიძლია მიხვიდე მანამდე და დაჟდე იქ მოემზადო. ცოტა ხნის შემდეგ, როდესაც უკვე კომპოზიტორთა კავშირი დაიწყებს მუშაობას, აქტიურ მუშაობას, მე კიდევ გვესტუმრები და დიახ და უფრო უკვე კონკრეტულ თემებზე ვისაუბრებ, რა გაკეთდა და რა გამოდის იმიდან, რისი გაკეთებაც გინდოდა. წარმატებები მინდა გისურვო, უსურვო წარმატებები კომპოზიტორთა კავშირს და ახლა გოგა შავერზაშვილის გიორგი შავერზაშვილის ნაწარმოები მოვისურვებთ მისივე შესრულებით. დიდი მადლობა რომ გვესტუმრე. შეგახსენებთ დღეს საუბრობდით კომპოზიტორთა კავშირის ახალ თავმჯდომარესთან გიორგი შავერზაშვილთან, გადაცემის ავტორი მარიკა ჩიჯავაძე, ხმის რეჟისორი თეა ბიჭაშვილი და ინტერნეტით ჩვენი ეთერი უზრუნველყო ხათუნა კაკიაშვილმა. მოუსმინოთ გიორგი შავერზაშვილს. Thank you.
ვარიაციები მუსიკალურ თემაზე.